დრო დადგა ყოვლად ცბიერი, ჟამი კარს არის მოსული, ქვეცნობიერის ჩრდილი კი ბურუსით არის მოცული. ირგვლივ გამეფდა ავსული, ვარდი დაჭკნების ბოსნური, ჭრილობა სისხლი ადგება, სიკვდილი არის მოსული. იბრძვის უტეხი ვაჟკაცი, იმტვრევა შუბი შურდული, მხარში ესობა ისარი, არ წყდება გულის ურდული. ბრძოლისველს ყველა გაჰყურებს, არ შორდებოდა თვალიო, ვინ არის ეს მხნე ჯალათი, შეუდრეკელი ყვავიო. ერთად სამნე ბრძოლს აპობდა, არ ეღლებოდა მხარიო, მტერი შიშისაგან გარბოდა, ეშმაკი სული არისო. უეცრად შუბი ისროლეს, გულმა დარეკა ზარიო, ზურგიდან დაგჭრეს მებრძოლო, ვერ გაგისწორეს თვალიო. დაეცა მიწა სუსულოდ, დაცას მიაპყრო თვალიო, ახლა მე მშვიდად მოვკვდები, მე მოვიხადე ვალიო. ერთმა ბრძენ კაცმა უსმინა და გააყოლა თვალიო, ეს ქარიშხლისაგან შობილი ქართველი ვაჟკაცი არისო..